Europis Ureulis Parglepsi, Sabčota Okupacijas Muzeumši, Fotogamo Penegaixna. Ghonizdzieba Ukrainaši mimdinare moulenebs ezghuneba da Donetsksa da Luganskši arsebul vitarebas asakhavs. Gamopena Sakartvelos Parlamentis tamšdomarem gaxsna. Ჩვენ დღეს ნახეთ გამოფენილი მასალები, სადაც იგივე ტკივილი აღბეჭდილი, რაც ჩვენთვის ძალიან კარგადაა ნაცნობი და სწორედ ამიტომ გმართებს განსაკუთრებული სოლიდარობა უკრაინის და უკრაინელების მიმართ. Საქართველოს პარლამენტი, საქართველოს მთავრობა ძალიან ბევრს აკეთებს ამ მიმართულებით. Ეს არის წარე სიმართლე იმისა, თუ რა ხდება დღეს უკრაინაში და ჩვენი საზოგადოება დღეიდან უკვე თბილისშიც შეძლებს ძალიან ზუსტად ამოიკითხოს ეს სიმართლე ამ სურათებიდან. Მე უწყვეტად მჯერა, რომ უკრაინა შეძლებს ფეხზე დადგომას.